როგორ აფასებენ პოლიტიკურ სპექტრში მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში შესატანცვლილებებს მხარეთა პოზიციები ქრონიკაში. Tushetis gzaze mdebare dqeshi khanzarze brzvian tsetskhlis chakrobis samushaoebshi tsotskhali zalats chaerto. Yom shvidobisa es aris kronika 11 saatsi akhalambebs Levan Kvatashidze gagatsobt. Mokhalakheta politikuri gaertianebebis shesakheb kanonshi shesatantsvlilebebs parlamenti dachkarebuli tsesit ganikhilavs Venetsiis komissiis rekomendatsiit partiebis dafinansebis tsesis tsvlilebas mmartveli gundi eurointegratsiis gzaze tsin gadadgmul nabits utsodebs. Opozitsiis didi natseli sakanondeblo initsiativis mkhardajeras arapirebs. Tsvlilebebis mikhedvit politikuri partiebi yuridiuli pirebis gam finansur da materialur shemotsirulobebs vegar miigeben. Mtsirdeba kvalifitsiuri subyektebis mkhridan sabiudjeto სახსრებისათვისების ზედაზღვარიც. მე რეკომენდაცია გახლავთ ჩვენ ევროპელი კოლეგების მხრიდან გაცემული რეკომენდაცია, რომლის შესახებ საუბარი ადრეც მიმდინარეობდა პოლიტიკურ ეჭრილში, ასე რომ სპეკულაციის გარდა აქ ნამდვილად არაფერი არ არის, რადგანაც ეს წესი შეეხება აბსოლუტურად ყველა პარტიას, მათ შორის რა თქმა უნდა მართალ პარტიასაც და ოპოზიციას. თავის დროზე ოპოზიცია და ენჯიო სექტორი ეთხოვდა პოლიტიკური ფინანსების კონტროლს. Და ფაქტობრივად მათი კურთხევით ქართულოსებმა არაერთხელ გაამკაცრა პარტიების დაფინანსების კონტროლის მექანიზმი და ეხა ერთი წესი გვაქვს რომ პარტია არ მოიძებნება ქვეყანაში მის ლეგალურად მუშაობს ყველა აღდგოს კანონმდებლობას. Თქო ცხადია რომ ეს რისკებს არა ქართულოსებისთვის აჩენს, არამედ ოპოზიციური პარტიებისთვის. Nikamelias mkhardamjerebi natsionalur mozdraobas etapobrivat toveben qopili tamjdomaris flangi armalavs rom partiashi dapirispireba shesadzloa gaqopit da akhali organizatsiis shekmit dasruldes. Melias momkhrebis tsatsulashi problemas verkhedaven khabeishvilis mkhardamjerebi. Sakhelisuflebo gunchi ki meachniat rom am partiis momavali misi dashla. ჩვენ ვიყავით მანამ სანამ ხედავდით თეორიულ შანსაც რომ ერთობა შენარჩუნებულიყო მით უმეტეს იმ ფონზე როდესაც ამის სურვილს გამოთქვამდა საჯაროდ მიხეილ სააკაშვილიც რომელი პლატფორმიდან წავსდგებით და როგორი პლატფორმიდან წავსდგებით ამასთან დაკავშირებითაც საზოგადოება უახლოს ხანში ეტაპობრივად საქმის კურსში იქნება ყველას წევლიდნენ რომ დაიშლებიან და უბედურება მოხდება და სინამდვილეში დაიშალნენ თვითონ ეს არის ბუნებრივი როცა არ აქვს შესაძლებლობა რომ აწამონ და დაგესლონ საქართველოს მოსახლეობა, მერე ერთმანეთს აწამებენ და ერთმანეთს ებრძვიან და ებრძოლონ ისევ ერთმანეთს და დაიშალონ, მათთვისაც ჯობია, ქვეყნისთვისაც ჯობია, ამით არაფერი ქართულ პოლიტიკას არ დაუშავდება. კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით ევროპელი ლიდერების საბოლოო გადაწყვეტილებამდე რამდენიმე დღე დარჩა. მართველი გუნდი მზად არის ოპოზიციასა და სამოქალაქო სექტორთან ერთად კონსტრუქციულად იმუშაოს 9 პრიორიტეტზე. ქართულ ოცნებაში აცხადებენ რომ ქვეყანა პროგრესზე მუშაობას იქამდე განაგრძობს ვიდრე ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი არ გახდება. ოპოზიციური პარტიების ნაწილი კი სამუშაო ჯგუფებში ჩართვას არ აპირებს. ვფიქრობთ რომ მომავალი წლის ბოლოს აი ამ პერიოდში ფაქტიურად ეს წლის თავზე ჩვენ შევასრულებთ ამ რეკომენდაციებს, მე 9 რეკომენდაციას გულისხმობ. აუცილებელია აქ განსხვავებული მოსაზრებების მქონე პოლიტიკური ჯგუფების, პოლიტიკური ლიდერების, როგორც პარლამენტში, ისე მის ფარგლებს გარეთ მონაწილეობა. ეს იქნება რა თქმა უნდა პირველ რიგში ქვეყნისთვის კარგი და მათთვის კარგი. ნეტა ოპოზიციამ, რადიკალურმა ოპოზიციამ იცოდეს როგორ სულ ერთია ახლა საქართველოს საზოგადოებისთვის მათი დამოკიდებულება ჩაერთვებიან ამ ჯგუფებში თუ არ ჩაერთვებიან. მეცაც გეტყვით აი ასეთი განწყობა აქვს მათ შორის ევროპელ პარტნიორებს, იმიტომ რომ იციან ვინ არის მომუშავე ევროინტეგრაციისთვის და ვინ პირიქით ფეხის დამდები საქართველოს ევროინტეგრაციისთვის. რეკომენდაცია ცალსახად ამბობს, რომ შესრულების პროცესში ჩართული უნდა იყოს როგორც ხელისუფლება, ასევე ოპოზიცია და ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია თანამშრომლობა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან სკეპტიკურად ვართ განწყობილი, რომ ქართულესმა რაიმეს გაითვალისწინებს, ჩვენ თავარია რას გვეუბნება ჩვენი საზოგადოება. არა ელექტრონული მოწმობები, რომლებიც 2011 წლის 28 ივლისამდე უადოდ გაიცა, 2024 წლის 1 ივლისიდან გაუქმდება. მათთვის კი, ვინც ელექტრონული პირადობების გამოყენება სხვადასხვა მიზეზით, მათ შორის რელიგიური შეხედულებების გამო ეწინააღმდეგება გამონაკლისი დაიშვება და არჩევნებში სრულფასოვანი მონაწილეობის უფლება მიეცემათ. ასეთი 500-დან 1000-მდე მოქალაქეა. ინიციატივის ავტორი ქართული ოცნება, ამასთან მართლმა პარტიამ ხარი დაუჭირა ევროპელი სოციალისტების მომზადებულ ცვლილებასაც, რომელთა მიხედვითაც ამ მრჩეველს ეგრეთ წოდებული ლამინირებული პირადობის მოწმობით ხმის მიცემის უფლება უნარჩუნდება.
რატო შეიძლება რომ 100-200 მოქალაქე საქართველოს მასშტაბით, თუ გინდათ 300 მოქალაქე არ იქნას არჩევნებზე დაშვებული იმის გამო რომ თქვა რაღაცა სხვა შეიძლება რელიგიური მოსაზრებების გამო არ სურს ახალი პირადობის მოწმობის აღება. ეს არანაირად სურათს არ ცვლის და იოტისოდენაც არანაირ საშიშროებას არ უქმნის არჩევნების პროცესს. დეუთო ოდინის რეკომენდაციები არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ საარჩევნო ხმის უფლებით უნდა ისარგებლოს ყველა მოქალაქე. მიუხედავად იმისა, როგორი ტიპის პირადობის მოწმობა გააჩნია. ოპოზიცია ამბობს პირიქით და ჩვენ ამ შემთხვევაში უფრო უჯერებთ დეუთო ოდინს, ვიდრე უჯერებთ რადიკალურ ოპოზიციას, რომელიც დაკავებული არის სახელმწიფოსთვის ძირის გამოთხრით. მეორე დღეა ხანძარს ებრძვიან კახეთში, ცეცხლი თუშეთის გზაზე მდებარე ტყეში სოფელ ლეჩურის სიახლოვეს გაჩნდა. კვამლი გუშინ ადგილობრივებმა შენიჩინეს და შესაბამის სამსახურებს შეატყობინეს. ხანძარი დასახლებული პუნქტიდან რამდენიმე ათეული კილომეტრის მანძილზეა, ამიტომ მოსახლეობა საფრთხე არ ემუქრება. სტიქიის ზონაში ცეცხლის ჩაქრობის სამუშაოებში უკვე ჩაერთო ცოცხალი ძალა. ბოლო ინფორმაციით ხანძარი ლოკალიზებული არ არის. საღამოთი რო გამოველი, დავინახე რო კვამლი მე რო დაღამდა უკვე ცეცხლიენ თუ შეიავიღათ ამან დაან თუ ცეცხლი ან პაპიროზი გადაატყვე ხმელი ბალახია შეიძლება მე ეკიდა მეძროხეები ძირითადად შეიძლება მათმიერ იყოს დათებული ცეცხლი შეიძლება ცეცხლი დაანდეს ნაკურცხალი გაგორდასადმე და აიქიდან წავიდა ჩააქრეს კიდეც მალევე და კარგად მაგრამ ისევ გაჩნდა ახალი წერები კი და ხუთი ცოტა სიგძეს მოუმატა მან სიტყვა ხიდან მეხაძრემ აშულებმა თუ აი არის თუ მუშაობენ თუ იცით კი სასულებია გას უფრო მოზრდილი მასზე გადაწვა ეს აი მაღლიდან ჩანს უკვე ხეობაში არის ხეობის მაღლა ცოტა აქედან იმის ძირზე მიხოლთ 3 კილომეტრში ალბათ მეოთხე დღე რაც შევნიშნე კვამლი მეხანდრეები მუშაობენ სატყეოთ ჩააქრეს მეორე დღეს ისევე გაჩნდა ყოველ დღე დადია რა წვალობენ რა შეუძლიათ აკეთებენ მიზეზი რა შეიძლება იყოს ვიღაცამ პაპირის კავშირთან გადაარდო ამ ცეცხლი დაანთო ბერლინმა ბუნებრივი ღვინოების საერთაშორისო გამოფენას უმასპინძლა ღვინის ეროვნული სააგენტოს და გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში საქართველოს საელჩოს მხარდაჭერი წარმოდგენილი იყო ქვევრის ღვინის მწარმოებელი 15 მარანი როაინი მნიშვნელოვანია ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვის ღვინის მწარმოებლების მიერ პოტენციური იმპორტიორების მოძიებისა და ექსპორტის ზრდისთვის. გამოფენა როვაინ ბერლინზე ქართული ღვინის წარდგენა მეწარმეებს საშუალებას მისცემს გააცნონ თავიანთი ნაწარმი მსოფლიოს და მოიძიონ იმპორტიორები, რაც შემდგომში ექსპორტის ზრდაზე აისახება. ქართული ქვევრის ღვინო წლიდან წლამდე უფრო და უფრო პოპულარული ხდება მსოფლიო მასშტაბით, რაც ღვინის ეროვნული სააგენტოს ერთ-ერთი მთავარი მიზანი გახლავთ. ბერლინი, გერმანია და ცენტრალური ევროპა მცირე მარნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ბაზარია. ყოველ წელს აქ უფრო და უფრო მეტს იგებენ ქართულ ღვინოზე. აღსანიშნავია ის წარმატება, რომელსაც ევროპაში მიაღწიეთ პატარა, მაგრამ მეღვინეობის ასეთი დიდი რეპუტაციის მქონე ქვეყანამ. ადამიანები ნამდვილად იცნობენ ყურძნის ქართულ ჯიშებს, როგორიცაა ქისი, ხიხვი, საფერავი, იცნობენ ამ ღვინოებს და ქვევრის ღვინოს. გერმანულ ბაზარზე ძალიან ბევრ ადამიანს განსაკუთრებით აინტერესებს ქარვისფერი და ბუნებრივი. გაზის სექტორში ჰამასის წინააღმდეგ ისრაელის სამხედრო ოპერაცია გრძელდება. განსაკუთრებით ინტენსიურია საბრძოლო მოქმედებები ჰანიუნიში. აფეთქებების ხმა მთელი ღამის განმავლობაში ისმოდა. ისრაელის მართველობამ პალესტინელებს ევაკუაციისკენ მოუწოდა. ამ დროისთვის ღაზის სექტორის მოსახლეობის უმეტეს ნაწილს ელექტროენერგია და ინტერნეტი არ აქვს. მედიაში გავრცელდა ცნობა, რომ ცახალი ჰამასის გვირაბები ზღვის წყლით დათბორვის ვერსიას განიხილავს და ამისთვის წყლის სატუმბვის სისტემები რამდენიმე ადგილას უკვე დადგა. ამის შესახებ ამერიკული Wall Street Journal-ი წერს და იმასაც აღნიშნავს, რომ უცნობია დაიწყებს თუ არა ისრაელის არმია გეგმის განხორციელებას, ვიდრე ყველა მძევალი არ გათავისუფლდება. გამოცემის მიხედვით ღაზის სექტორის ქვეშ 500 კილომეტრზე მეტი სიგრძის გვირაბების ქსელია გაყვანილი.
დაკლავს საქართველოს კომუნიკაციების კომისიამ მედია ციგნიერების კონკურსის ნამდვილი თუ მოგონილის ფარგლებში ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები გადაამზადა. შეხვედრის მონაწილებმა საკონკურსო ნამუშევრების შექმნასთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაცია მიიღეს და BBC აკადემიის მასალების გამოყენებით ფაქტების გადამოწმებისა და ყალბი ინფორმაციის აღმოჩენის მეთოდებს გაეცნენ. პროექტ ნამდვილი თუ მოგონილი საინფორმაციო შეხვედრები საქართველოს მასშტაბით 14 უნივერსიტეტში ჩატარდა, რომლის ფარგლებშიც მედია წიგნიერებაში სულ 450-მდე სტუდენტი გადამზადდა. კომუნიკაციების კომისიამ მედია ციგნერების კონკურსი ნამდვილი თუ მოგონილი უკვე მეათედ გამოაცხადა. ამჯერად კონკურსი გამოცხადებულია ბაკალავრის საფეხურის სტუდენტებისთვის. ჩვენ სტუდენტებს მივაწვდით ინფორმაციას კონკურსის შესახებ და ვასწავლით თუ როგორ უნდა ამოიცნონ ყალბი ონლაინში გავრცელებული ყალბი ინფორმაცია. ასეთი შეხვედრები საჭიროა იმისათვის, რომ სტუდენტებმა აი მაგალითად თვით ცნობიერება ამ საკითხთან კავშირებით და არ შეგვექმნას რაიმე პრობლემა ამა თუ იმ ყალბი ინფორმაციასთან დაკავშირებით. ხელოვნების სასახლეში სიურრეალისტი მხატვრის ნინო ლორთქიფანიძის პერსონალური გამოფენა გაიხსნა, სადაც კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გამოცემული კატალოგის პრეზენტაცია გაიმართა. ეს მხატვრის გარდაცვალების შემდეგ პირველი გამოფენა. ნინო ლორთქიფანიძე პანდემიის დროს უცხოეთში მოულოდნელად გარდაიცვალა. მხატვრის ნამუშევრებს კი მისმა დამ თავი მოუყარა და სამშობლოში დააბრუნა. ორენოვანი კატალოგი აერთიანებს მხატვრის სხვადასხვა პერიოდის ნამუშევრებს. ალბომის ტექსტზე ემუშავეს გიორგი კალანდიამ და ჟურნალისტმა მარიკა ბაკურაძემ. გამოფენაზე ხელოვანის 30 ნამუშევარია წარმოდგენილი და დამთვალიერებელს მისი ნახვა 11 დეკემბრამდე ხელოვნების სასახლეში შეუძლია. ნინო ლორთქიფანიძის და მხატვრის ორი ნამუშევარი დიმიტრი შევარდნაძის სახელობის საქართველოს ეროვნულ გალერიასა და ხელოვნების სასახლეს საჩუქრად გადასცა. შესანიშნავი მხატვარი ქალი ნინო ლორთქიფანიძე, რომელიც სამწუხაროდ ვერ მოესწრო დღევანდელ დღეს პანდემიის პირობებში, ის მოულოდნელად გარდაიცვალა უცხოეთში. ამიტომაც ორმაგად მადლიერნი ვართ მისი დის, ქალბატონი რუსუდან ლორთქიფანიძის, რომელმაც ასე შესანიშნავად და ბუდუნებით, ერთგულებით, როგორც ეს დას დის მიმართ შეეფერება, უპატრონა მის შემოქმედებას და დააბრუნა ნინო ლორთქიფანიძის ნამუშევრები საქართველოში. ჩემთვის, როგორც მუზეუმის დირექტორისათვის, ორმაგად სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ერთის მხრივ ჩვენს მუზეუმშია ეს კოლექცია პირველად გამოფენილი და ამასთანავე ორი ნამუშევარი, ერთი ხელოვნების სასახლეს, ერთი კი ეროვნულ გალერეას გადაეცა. უნდა გამოვყო საქართველოს კულტურის მინისტრის ქალბატონი თეატრულკიანის ძალიან აქტიური მხარდაჭერა, როგორც ამ გამოფენის თვალსაზრისით, ასევე კატალოგის გამოცემის მხრივაც. ეს პატარა გამოფენა, მაგრამ ძალიან ბევრის მთქმელი, იმიტომ რომ ამას წინ უძღოდა არაჩვეულებრივი გამოცემა, ციგნი, ალბომი ნინო ლორთქიფანიძის ნახატების. იცით, ჩვენი მიზანი ძირითადად იყო, რომ შეგვეგროვებია მაქსიმალურად ყველა ჩვენ ხელთ არსებული მასალა და მოხვედრილიყო ამ წიგში. და ეს ყველაფერი შესრულდა. თითქმის 200-მდე ნახატია და ძალიან კარგ ხარისხშია შესრულებული. მე ისე კარგად არ ვიცოდი ნამდვილად ეს მხატვარი, როგორც ახლა გავიცანი. მაგრამ სამაგიეროდ ეს მომენტი გამოვიყენე ძალიან კარგად იმისთვის, რომ აი ამ ტექსტში, რაც მე დავწერე, გადმომეცა ზუსტად ის პირველი შთაბეჭდილება, როდესაც გაიხსნა ჩემს თვალწინ ამ ქალბატონის შემოქმედება და აი რა დამხვდა, ხო? ადამიანს, რომელსაც პროფესიულ დონეზე არასდროს არ მქონდა მისი ნამუშევრები შესწავლილი და აი ეს პირველი ემოცია, როგორც დაიბადა, მეცადე ისე გადმომეცა ტექსტში. მეგაშოუ ცეკვავენ ვარსკვლავების მესამე ეპიზოდში კონკურს არსენ გვენეტაძე და ნიცა ციბაძე გამოეთიშნენ. ჟიურის წევრებისგან ყველაზე მაღალი ქულები თედომ და ანამ მიიღეს. ასევე მაღალი შეფასება დაიმსახურა ემრესა და ელენეს წყვილმა. მაყურებლის გადაწყვეტილებით აუტსაიდერებში არსენ გვენეტაძე და ჯასმინ კარიზი მოხვდნენ, თუმცა შედეგების გამოცხადებამდე არსენ გვენეტაძე მომდევნო ტურში ცეკვის შანსი ჯასმინს დაუთმო და პროექტი საკუთარი სურვილით დატოვა. მომდევნო ორშაბათს ცეკვავენ ვარსკვლავები იმედის ეთერში უკვე 7 ვარსკვლავური წყვილის ახალი შთამბეჭდავი ნომრებით დაბრუნდება. მეცადე ყველაფერი, რომ კარგად გამეკეთებინა, ჟიური მას დაინახა, მაგრამ მე მაინც ჩემში არ ვარ ყოფილი, იმიტომ რომ მეტი შემიძლია გამეკეთებინა და უფრო მეც გავაკეთებ. იმიტომ რომ ჟიური უფრო მეტი ქულა დამიწროსა, თქმა უნდა, და მაყურებლის გული კიდევ უფრო მეტად მოვიგო. უბედნიერესი ვარ და ვიტყვი რატომ.
პირველი იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ჩემ თავს საჯაროდ მივეცი შანსი ეგრძნო საკუთარ თავს რომ შეუძლებელი არაფერი. დიდი ხანია ვიხწვი უკვე ორი კვირაა და ღირსეული წასვლა. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა მოკლე ანონსით პირველ საათზე დაბრუნდება. დღის ყველა სიახლეს კი გაიცანით იმედი ნიუსჩიზე.